The last two words is Raimshan. Ცილეთეს არის ნომერ მეორე საბავშვო ბაღი. კეთყვით ამ პროექტთან დაკავშირებით, ესე იგი, აი ეს შენობა ნაგებობა არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რომლის რეაბილიტაცია განხორციელდა, ფასადის შენარჩუნება და ეს გვერდითა ფლიგელი მთლიანად ახალი პროექტი, ახალი მშენებლობა განხორციელდა, 290 ბავშვი არის გათვლილი და დღეის მდგომარეობით მხოლოდ და მხოლოდ 150 ბავშვით არის შევსებული. კახა, მინდა გთხოვო რამდენიმე სიტყვით, რომ უთხრათ პროექტთან დაკავშირებით, თუ რა გავაკეთეთ, რა სამუშაოები ჩატარდა და პარალელურად დავათვალიეროთ, ვაჩვენოთ, თუ რა მდგომარეობა იყო და როგორი სიტუაცია ჰქონდა. მოგესალმებით, თქვენ ახლა ხედავთ საბავშვო ბაღის შენობას, რომელიც იყო რეაბილიტაციამდე არსებულ მდგომარეობაში. რამდენიმე მნიშვნელოვანი გამოწვევა ჰქონდა ამ პროექტს. ეს არის 1824 წელს აშენებული შენობა და კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია. მთავარი ამოცანა იყო, რომ შენარჩუნებულიყო მისი ერთსახე. ეს ყველაფერი შენარჩუნებული არის. შენარჩუნებული. მეორე იყო მნიშვნელოვანი, რომ ჯგუფების დაკომპლექტება მოხდარიყო ისე, რომ არსებულ სტანდარტებთან ყოფილიყო შესაბამისობაში. დაემატა ერთი სულიად ახალი ფლიგელი და ვემსახურებით 290 აღსაზრდელს და რაც თავარია ამ რაიონისთვის, რაც არის დამახასიათებელი იმ ბაღებს, რომელსაც არ აქვს რესურსი, რომ ეზო, ვრცელი ეზო კონდეს მოწყობილი ტერიტორიაზე. პროექტში თავარი გადაჭრა არის, რომ ესე დროს ეზოები თავსდება სახურავს და უსაფრთხოების ყველა სტანდარტთან არის შესაბამისობაში. ზოგადად ეს ბაღი არის მაგალითი იმ სარეაბილიტაციო პროექტებისა, რომელიც აკმაყოფილებს მოთხოვნებს და რომელიც აკმაყოფილებს კოლანდელ განათლებაზე მოთხოვნას კონკრეტულ უბნებში. ამას ემსახურება ის პროექტები, რომელიც თქვენ დაანონსეთ და ეტაპობრივად ჩვენ ნახავთ ამას. მადლობა. მადლობა და წარმატებები. ესე იგი, როგორც გითხარით, მეგობრებო, სამუშაოები დამთავრებულია. თავისი, ესე იგი, საკონცერტო დარბაზით, სავარჯიშო დარბაზით, სადაც ბავშვებს შეუძლიათ ითამაშონ თავისი საძინებლებით, ну, ყובה, სამზარეულო, ყველაფერი არის საერთაშორისო ნორმები გათვალისწინებული ყველაფერზე. და განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა, რომ აი ეს მიდგომები და ეს საერთაშორისო ევროპული სტანდარტები, რაც არის, ყველა ბაღზე შენარჩუნებული ქონდეს და ყველა დეტალს განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა, დაწყებული ბავშვების სათამაშოებით, დამთავრებული თუნდაც თეთრეულით, რომ უნდა იყოს ეკოლოგიურად სუფთა და არანაირი პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს პატარებისთვის. ჩვენ, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ ბაღების მშენებლობას, გავაგრძელებთ რეაბილიტაციას, განახლებას სამწუხაროდ გვაქვს ძველი შენობა-ნაგებობები დედაქალაქში, სადაც საბავშვო ბაღები არის განთავსებული და ყველგან გვინდა, რომ განვაახლოთ, რეაბილიტაცია ჩაუტაროთ, თუ დასაშლელია დავშალოთ და ახალი პროექტები განვახორციელოთ. დაგემშვიდობებით ყველასთან, მშვიდობიანი დღე მინდა გისურვოთ. აბადროებით.